დაზომულია ცოტა აქ დაიღე. არ ხო ეშვი, ეგ არაფერი. მე რო პირველად ვართ. შუმახერი არავინ არ დაბადებულა, ხო? ეხა ცოტა მივდივართ, ოდნავ მოხრა გავუკეთე სუსუ ოდნავ ჩემსკენ. აი ესე გაზი მიამატეთ მან ცოტა. მოსახვევს რო გავცდებით ამ მოსახვევს, აქ ცოტა აქ დაიღე, ჩართე ეხა მარჯვენა წინ მძიმა. ჩახედე სარკეს და გადმოდი აქეთ წელში, მოდი. კიდე, ზოლი შევიცვალოთ, სარკეს ვუყურეთ რა. მიამატე ოდნავ გაზი, წინ მძიმა ჩართული გქონდეს, სანამ არ გადავკვეთავთ ოთხივე საბურავის წოლს. აჰა, ეხა გაზი მიამატე, წავედით პირდაპირ. ოღონდ ეს ცოტა ტემპში უნდა ვქნათ, ხო? გამოსვლაზე აუცილებლად და თბილისში როცა ყავას აიღებ, ეხა შეანელე ოდნავ. მოხრა არ გვინდა სიჩქარით შესვლა. დაიწყე ოდნავ მოხვევა, ზებრა თავისუფალია. გვერდზე გამიხედე აქეთ რო არავინ არ მოდიოდეს. აჰა და პირველივე ზოლში ოღონდ ავტობუსში არა. თორე ასლარიან ჩეკს გამოგისალმი სახლში ეგრე ერთ ცოტა დაიღე. თაკ. კიდე გაასწორე. ეხა ნახე. მოცემული სიჩქარე არ გვქონდა არანაირი, ხო? ანუ 50-დან 60-მდე უნდა ვიაროთ გამოსვლაზე, მაგრამ ეგ არ ეხება თეორიულად გახსოვს? ცოტა აქ დაიღე. სკოლებს, ბაღებს და დასახლებულ ადგილს. მანდ უნდა ვიაროთ 20-30-ით. ეხა შეეცადე სწორად დაიჭირო, სწორად რო იარო ზოლში, ცოტა ჩემსკენ აიღე. აჰა, ეხა მიამატე გაზს. ერთ დონეზე შეეცადე გეჭიროს გაზი, ანუ დაჭერა, აშვება, ეგრე არ გინდა ნახე. თითები იხმარე, ცოტა შენსკენ აიღე. პატარ-პატარა ზეზე მიამატე, თან დააკვირდი ნახე სიჩქარე როგორ ადის, იგრძენი, შეიგრძენი მანქანა. აჰა, და ეხა ცოტათი კიდე არ შეგეშინდეს, არა, ეგ არ გააკეთო. ავტობუსები შიში ყველას აქვს თავისა პირველად, მაგრამ გადალახავ მაგას. ეხა ნახე რა შეიძლება მომხდარიყო. შიშით რო გადავკარით საჭე მარცხნივ ისე რომ სარკეს არ ჩავხედეთ, ის მანქანა რო ახლოს ყოფილიყო, იმას უეჭველი დავარტყავდით, ასე რომ სარკის ჩახედვის გარეშე ზოლის შეცვლა დაივიწყე. ეხა ავიშვი გაზ ფეხი, ნახე მოსახვევი რო იწყება, ეხა ოდნავ შენსკენ მოხარე გეჭიროს, არა ბევრია, ცოტა ზოლს უყურე რო არ გადავკვეთოთ, აი ესე. ეხა გაზი მიამატე ისევ, რომ ძალიან არ გავჩერდეთ. ოდნავ მოხარე, აჰა, ნახე, მაგალითად ხო მივდივართ, ზოლი ხო იხრება, ნახე ოდნავ ხრით და გვიჭირავს მიყვება ზოლს. თუ აქეთ ზოლთან ახლოს მივდივართ, ცოტა მოხრას უმატებთ კიდე მარცხნივ, აი ესე. ნახე გვიჭირავს და თავისით მიდის. თუ შეხედავ რომ ნახე იქი ზოლთან ახლოს მივდივართ, აქეთ უკეთებთ მოხრას. მერე გავსწორდებით შუაში ისევ და მივყვებით ზოლს ისევ. აი ესე გეჭიროს ავტობუსის ზოლთან ახლოს იარე ჯერჯერობით. აჰა, ავტობუსის წინ ყურადღებით იყავი, ცოტა ჩემსკენ აიღე ეხა. აჰა. და შუქნიშიდან უნდა ავიდეთ მარჯვნივ, ამიტომ ჩართე მარჯვენა წინ მძიმა. ავტობუსში სკუტერების შეუვლიათ ავტობუსის ზოლში სიარული და ჩახედე, ცოტა აქეთ აიღე. შეანელე ოდნავ. არა, არ ეგ გაჩერებაა, ავუშვი ტორმოზ, ჩვენი გზაა, წადი, გაზი მიამატე, დამატებითი მწვანე გვაქვს, ნახე, მოვხვიე მარჯვნივ და პირველივე ზოლში შედი ეგრევე. აჰა, კიდე ჩემსკენ აიღე, კიდე, ოდნავ გაზი მიამატე, აქ დარჩი ოღონდ. აქეთ, მოდი. ეხა ხო შუა არ უნდა ვიაროთ. ეხა ნახე, არიდებას გავაკეთებთ ისევ. ცოტა აქ დაიღე, არა, ნახე. შემოხვევის დროს დავდივართ სულ წყვეტილ ხაზზე. ეს უკვე ჩაჭრა არის. გააჩერებული წამი, ჩართე მარცხენა. აბა ჩახედე. ვინმე არის? წავედით. შენსკენ აიღე. მაშინ ცოტა შენსკენ მოხარე, გაიაროს მარშრუტკამ. შენსკენ, მარცხნივ. კიდე. აჰა, წავედით ეხა. ცოტა გაზი მიამატე. მიდი, თან წინაც უყურე. თან გვერდზე. მიამატე გაზი, ცოტა აქეთ აიღე. მიდი, ნუ გეშინია, წადი, ავარიდებთ. ნუ გეშინია, აი ეს. აჰა, გაასწორე საჭე ეხა. ეხა მიამატე ოდნავ გაზი, გადმოიცი მარჯვენა მხარეს ეხა. ჩახედე მარჯვენა სარკეს. აი ეს, აი არიდება ჩვეულებრივად. მიდი ეხა. ანუ მთლიანი ზოლი იქით არ გადაგვიკვეთია ჩვენ. ნახევარზე ავარიდეთ. ეხა წავედით პირდაპირ, გაზი მიამატე. ცოტა ჩემსკენ აიღე. აჰა. მოსახვევს რო გავცდებით ამას, შემდეგ ვთავთ სიმციმას. აი ეხა ჩართე მარჯვენა. ცოტა ჩემსკენ აიღე. ოდნავ გაზი გეჭიროს. აჰა, ერთ დონეზე გეჭიროს, ხო ძალიან არ ჩაეჭირო და აქ უნდა მოუხვიოთ ახლოს დაიწყე მოხვევა და გაზი მიამატე. არ გავჩერდეთ მოსახვევში, თორე ჩაგვჭრიან ეგრევე ცოტა შენსკენ. აჰა, ეხა ჩემსკენ აიღე, გაზი მიამატე კიდე. აჰა. ცოტა ჩემსკენ აიღე, გაასწორე ეხა და წავედით პირდაპირ. დედა დაცხა. აჰა, ეხა მიამატე გაზი. აქ მოცემული სიჩქარე არ შეგვხვედრია, ამიტომ უნდა ვიაროთ 50-ით მაინც მინიმუმ. ნელ-ნელა მიამატე გაზი, ძალიან არ ჩააჭირო. დააკვირდი სიჩქარეს, ნახე შუაში 27-მდე ავწიეთ უკვე. ეხა ცოტა კიდე მიამატე, ოდნავ შენსკენ აიღე, თან არ გაგექცეს, სულ სიჩქარეს არ უყურო. აჰა, ზოლში სწორად ვიაროთ. აჰა, ცოტა ჩემსკენ აიღე, რომ გავსწორდეთ. აჰა, სწორად დაიწი საჯე ეხა, გაზი მიამატე ეხა ოდნავ კიდე. ეხა ნახე, წინ არის პარკირებები, აბა ვნახოთ პარკირების ხარჯზე თუ გვიწევს ზოლის გადაკვეთა მარცხნივ. თუ პარკირების ხარჯზე ზოლის გადაკვეთა გვიწევს, უნდა ჩავრთოთ სიმწიმე მარცხნივ. აბა ჩართე მარცხენა ოდნავ. აჰა, ოდნავ ავიღებთ ესე. გადავკვეთავთ და გადმოვდივართ ისევ აქეთ, რომ მთლიანი ზოლი იქით არ გადავკვეთოთ და ხელი არ შევუშალოთ. ეხა გათიშეთ სიმწიმე და წავედით პირდაპირ ისევ. გაასწორე საჯე, მიამატე ოდნავ გაზი ისევ, გაატარე ეს, всё, ეხა ისევ მიამატე და წავედით პირდაპირ, როგორ მოყინულია გზა. იმედია ბაგებშიც არ იქნება მოყინული. ეხლა მე მინდა რომ გადახვიდე მარცხენა ზოლში. ჩართე მარცხენა. აჰა. მეცა წინ მანქანასაც უყურე, გაზი მიამატე ოდნავ. ცოტა მეტი გაზი მიამატე, ოდნავ მოხარე საჯე. ბევრია, ბევრია, ბევრია. აი, აქეთ ეხა შუაში ჩემსკენ აიღე. აჰა, ნახე, გადასვლის მომენტში ჩართე მარჯვენა. ჯახეთ ესარკეს მარჯვენას, ზევით აწიე მარჯვენა, ზევით არის. არა, მარჯვენა ჩართე. გაზი მიამატე. კაი, ეხა გათიშე, ვეღარ მოვასწრებთ. კაი, წათი გაზი მიამატე უცებ და განახებ რაღაცას, მიდი. გაზი, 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 არ შეგეშინდეს. კიდე, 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 კიდე. ნახე ეხა რას ვაკეთებთ. ანუ ცოტა მოვასლაბე ხელი, ნუ ხარ ეგრე დაჭიმული, თორე თუ მოუხვევ, ვეღარ მოუხვევ და დავინაცებთ. ნახე, ხო ჩავრთეთ სიმციმა მარჯვენა, გაზი გვიჭირავს, ნახე, ოდნავ ვიღებთ, გაზი რო გვიჭირავს, ნახე თავისით გადადის ზოლში უკვე ხვდები? ნახე, მერე ვასწორებთ ნელა და ეხა მარცხენა ჩართე ნახე. აჰა, არავინ არ მოყვება უკან, ნუ გეშინია, ოდნავ ვიღებთ და ნახე ვსწორდებით ზოლში ისე, მიხვდი? ანუ ის ნახევარზე მეტი ბრუნი უკვე ძალიან ზედმეტია, შეიძლება ვაფშე გადახვიდე საპირისპიროდ. ცოტა აქ ძალიან ავიღებთ. ხო, არა, ეგ პროსტო გიხსნი რომ მივიხვდე რა. ოდნავ ფეხი აუში ეხა, ცოტა შენსკენ აიღე, ოდნავ გეჭიროს ეგრე. დაღმართი რო არის თავისით ჩაგორდება. ყოველთვის კრიფავს დაღმართზე სიჩქარეს. ამიტომ გაზს რო ფეხი აუშვა, მიდის და მიდის. მუხრუჭისკენ ქონდეს ფეხი, თან 40-ია მოცემული. ეხლა იწყება შიში და დანჯვა, ვიწრო ქუჩები, ასე რომ არ დაიძაბო და ბევრი ზებრა. ცოტა ჩემსკენ, ოდნავ დააგდე სიჩქარე, ცოტა აქეთ აიღე პირიქით, აქეთ, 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 რო ზოლში, აქეთ, აქეთ, ზოლში გავსწორდეთ, ავუშვი ფეხი ეხა, წავედით პირდაპირ და ნელ-ნელა ისევ ჩვენ ზოლს მივყვეთ, თან 40 გრძელდება, ისევ ოდნავ მოხარე აქეთ, გეჭიროს ოდნავ მოხრილი, ცოტათი გაზი მიამატე ეხა ისევ, გეჭიროს ერთ დონეზე გაზი. ცოტა კიდე მიამატე. ოდნავ შენსკენ მოხარე, ეხა ოდნავ ჩემსკენ და გეჭიროს ჩემსკენ. აჰა. ავტობუსებს დააკვირდი ეხა, ცოტა ჩემსკენ მოხარე, რომ ზოლი არ გადავკვეთოთ, აი ეს. რა ლამაზად გაუკვეთებიათ ესე ხო? ცოტა შენსკენ აიღე ეხა. 7 წელი ისე იდგა. დანგრეული. ხო, მეს კარგა ხანია ბაგებისკენ აღარ ყოფილა. სარკეს ჩახედე ეხა, არავინ არ გადმოგვიჭრას გზა. всё, ეხა ერთ დონეზე მიამატე ისევ, აქაც 40-ია მოცემული, ამიტომ შეგიძლია 40-მდე სიჩქარით ვიაროთ. გაასწორე. როდესაც კუთხის მოსახვევი არ გიჩანს, არასდროს არ შეხვიდე ძალიან დიდი სიჩქარით, ხო? ცოტა აქეთ აიღე. აჰა, იმიტომ რომ იმ კუთხის მოსახვევ, აქეთ, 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 ზოლი, ეგ ზოლის გადაკვეთა არ გამოვიდეს. იმ კუთხის მოსახვევში წინა და ხვდება არის, შეიძლება გაჩერებული მანქანა იდგეს, შეიძლება ქვეითი გადმოგიღდეს ბავშვი იდგეს, ან მოხუცი გადადიოდეს, ან უეცრად რაღაცა ავტობუსი გააჩეროს და იქიდან საპირისპიროდ, ეხლა როგორც გაჩერდნენ, შეიძლება არიდება გაუკეთოს ვიღაცა მანქანამ და წამოვიდეს გზა გადმოგიჭრას. ამიტომ შენ რო ძალიან დიდი სიჩქარით შეხვიდე, ვეღარ დაიმორჩილებ. ოდნავ მოხარე ჩემსკენ, ეს წვირიანი სიამოვნება ავტობუსი, მაინც არ გვინდა. ცოტა მიდი წინ ეხა. გაასწორე ეხა. ეხა მიამატე გაზი. ოდნავ შენსკენ მოხარე. აჰა, დააკვირდი ეხა ამის გამო ზოლის გადაკვეთა თუ გვიწევს, ჩართე მარცხენა, ოდნავ შენსკენ აიღე. კიდე, კიდე, არ არა, არ შეგეშინდეს. აა ეს. ნუ გეშინე, ნუ გეშინე, ეგ არაფერი, მე ჩვენ ყველაფერს კაც. ეხა ცოტა ჩემსკენ აიღე. აა ეს პირველი გაკვეთილია, არ მჯდარ ხარ ქალაქში არასოდეს, ასე რომ მიდი. ნახე არიდება გვიწევს, იმიტომ რომ ტრაკი აქ გამოყოფილი ჩვენ ზოლში. ჭეონთ მოიცა. ჩართე მარცხენა, ჩახედე სარკეს. აჰა, ეხა ისევ აქეთ აიღე. ანუ ნახე, ყოველთვის მნიშვნელოვანი არის ის ფაქტი დაიმახსოვრო, რომ ჩვენ რო ციმციმას ვთავთ, არავინ ვალდებული არ არის რომ გზა დაგვითმოს. ამიტომ ციმციმა ჩართე და უეჭველებრად გამატარე, ეგ არ გვინდა. ეხა ცოტა გაზი მიამატე. ვაკეთებთ იმას, ვგთავთ იმის გამო, რომ ვაფრთხილებთ, რომ გვინდა ზოლის შეცვლა. შეიძლება უკანა არ დაგითმოს და გასწრება გაგიკეთოს, თუ გასწრებას გიკეთებს, უეჭველი ატარებ და მერე ჩვეულებრივად როცა გათავისუფლდება გახვალ. თუ აგინთო ფარები და განიშნა რომ გაჩერდა და განიშნა რომ წადიო, წახვალ მაგ შემთხვევაში ცოტა აქეთ აიღე. ეხლა ოდნავ მიამატე სუსუ ოდნავ და 30-მდე აწევინე. აი სკოლებზე და ბაღებზე რო ვილაპარაკეთ კაკრას. ისეთი მონაკვეთია და ისეთი მომენტია. აი სკოლა 30, ცოტა აქეთ აიღე. აბა შემდეგ მინიშნებასაც დააკვირდი. ეს სიჩქარე თეორიულად საიდან სადამდე გრძელდებაო? რას მეკითხები? სიჩქარის მანიშნებელი. ვთქვათ 30 ხო არის ეხა ეს 30 რომლამდე გრძელდება? შემდეგ სიჩქარის მანიშნებამდე. თუ სიჩქარის მინიშნება არ დაგვხვდა? გზაჯვარედინამდე და შუქნიშნამდე, ხო? აი ეს კი, როგორ არა ეს მახსოვს. უბრალოდ ეხა ცოტა რთულია. აი იმდენად დაძაბული ხარ ხო? აი არაფერი. არა, ისედაც არასოდეს გამომიყენებია პრაქტიკაში მსგავსი რაღაცეები რა. ეგ არის იმენა მიჩვევის. დამიჯერე, მალე გაგივლის ცოტა აქეთ აიღე, გაასწორე და გაზი მიამატე ოდნავ, რომ შეფერხება არ გამოვიწიოთ, ჩვენ საცობი არ შევქნათ ხელოვნური. ხო, მიამატე გაზი და ეგ არის. ხელოვნური საცობის შექმნას ჩათვალე თბილისში არის იმენა. კი. იცი რისი ტოლფასიც. ჩართება ჯერა. ცოტა ჩემსკენ აიღე და წყვეტილი ხაზი და უნდა გადავიდეთ მარჯვნივ. დაიწყე მოხვევა მარჯვნივ. აქეთ გადმოდი ეხლა და ხიდზე გადავიდეთ. კიდე, აქეთ. აი ესე რომ, ნახე ეხლა უწყვეტი რომ გადავკვეთეთ, ამის აქეთ აიღე. ამის გამო ეგრევე ჩაგვჭრიდნენ რა. ისე უნდა შემოვიდეთ, რომ ზოლიდან ზოლში დავრჩეთ ზუსტად. ცოტა აქეთ აიღე. აჰა, კიდე ჩემსკენ აიღე. გაასწორე ეხლა და წავიდეთ პირდაპირ. ემზე აუ რა კაია მე გამოვა სავარაუდოდ დღეს. რაღაცა არ დაგავიწყდა, უკვე რაღაც მიღწევა გვაქვს. ცოტა ჩემსკენ აიღე. ეს ხაზი ნახე, მოაქციე მანქანის შუაში აქ, თავიდან რომ მიეჩვია გაბარიტს. ეს ხაზი? აი აქეთ, მარჯვენა. ეხლა კარგად უნდა აღვიქვარო, ანუ ეს ხაზი უნდა მოვაქციო შუაში. აჰა. ო, მარჯვენა, მარცხენა არა. მარცხენას რო შუაში მოვაქცევ, შორ ზოლში ვილით შუაში. და მერე ცუდი იქნება. ცოტა ჩემსკენ აიღე, აა ესე. ცოტა შენსკენ გაასწორე ეხლა. ჩართე მარჯვენა ციმციმა ეხლა, წინა მანქანასთან შეანელე და ისე გაუჩერე, რომ უკანა ბორბლები ყოველთვის ვიჩანდეს წინა მანქანის. ცოტა შენსკენ აიღე. ვსო, ეგ არის. მაგასაც მივაჩვევით. ნელ-ნელა პატარა თითები დააჭირე ხოლმე, დააჭირე აუში, დააჭირე აუში, ნელ-ნელა დააჭირე და მკვეთრად აღარ გაჩერდება მერე. მე მგონი აშკარა. უფ. აბა, ოდნავ გაზი მიამატე. ცოტა ჩემსკენ აიღე და მოსახვევში არ დავიბნეთ. ოდნავ ჩემსკენ აიღე. აუში ფეხი მოსახვევში, მოუხვიე ეხა. კიდე მოუხვიე ბოლომდე, კიდე. კიდე ჩემსკენ აიღე, აქეთ აიღე. აჰა. ეხა ოდნავ გაზი მიამატე ისევ. აი ეს. ცოტა აქეთ აიღე, ზოლში რო გავსწორდით, კიდე აქეთ. აჰა. ჩართე ეხა მარჯვენა ციმციმა. არ დავიბენით ძალიან მოსახვევში, ხო? სწორად შევდივართ, ოღონდ იქ არა იყო, ნახე, მოსახვევში მივდივართ, სწორედ და მერე უხვ დაუშვი ფეხი. აუში, აი ეხა მოვუხვიე ბოლომდე. აჰა. ცოტა აქეთ აიღე. გაასწორე, პირდაპირ შედი ეხა. ნუ გეშინია, ნუ გეშინია. ცოტა შენსკენ აიღე. აი ეხა აუში ფეხი, ოდნავ შენსკენ. ცოტა გემალება პირველი კიბე 3 მეტრი გაქვს, ნახე. ცოტა მეტი კიდე. ოდნავ და ვსო, გაჩერე. ეხა სწორი ჩაქრობა. ჯერ ჩააგდე პარკინგში. არა, ეგრევე არ გათიშო ჩაბარებულ გამოცდაზე, ეგრევე ჩაგჯერია. ეხა დღეს გამოცდაზე არ ვფიქრობ ჯერ. ხო, მან ნელ-ნელა იფიქრე. ეს უნდა ამოვწიოთ, ოღონდ ღილაკს არ დააჭირავ, პირდაპირ არა, არ დააჭირავ, პირდაპირ ამოწიე. მოიცა ცოტა ჩავწიო, რომ არ ჩაიკეტოს. ეხა ჩააქრე. ჩვენსკენ გადმოწიე გასაღები, ფეხი აუშვი და მერე მოიხსენი ღვეთი. ვსო, ეგ არის.